ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერებმა ხაშურის მოსახლეობასთან შეხვედრა გამართეს. ქრისტიან-დემოკრატების საარჩევნო სიის პირველმა ნომერმა ხაშურელებს საკუთარი გუნდის სამოქმედო გეგმა დეტალურად გააცნო და საპარლამენტო არჩევნებში მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ფრაქციის წარმომადგენლები არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ადგილობრივ მოსახლეობას შეხვედრაზე დასახელებული ძირითადი პრობლემის უმუშევრობის დაძლევას და დასაქმებას დაპირდნენ. ეს პროგრამა პირდაპირ ეხება ხაშურს, იმიტომ რომ ხაშურში მუშაობდა გალანტერია, საკონსერვო, საფეიქრო სტეკლიანი, მე ხაშურელი ვარ, წარმოშობილი და შესაბამისად ვიცი აგაური პრობლემები, მაგრამ დღეს ეს ყველაფერი გაჩერებულია და ადამიანები მუშევრები არიან. ტარიფების დაწევით სწორედ საშუალება გვაქვს ავამუშაოთ ეს ქარხნები და ხაშურები დავასაქმოთ. ამიტომ ქრისტიან-დემოკრატიული ხაშური ნიშნავს დასაქმებულ ხაშურს და ამიტომ მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხაშურლებს ქრისტიან-დემოკრატების მხარდაჭერისკენ. რა ვიცი მე, აგრესიულები არ არიან, კარგი პროგრამა აქვთ ძალიან პენსიონერებზე, სოფლის მეურნეობაზე, დასაქმებაზე, აი ბავშვებზე, სკოლის მოსავლებზე და რა ვიცი, კარგი პროგრამა. გიორგი თარგამაძე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში ადამიანის წამების და შეურაცხყოფის ფაქტებსაც გამოეხმაურა. ის რაც ჩვენ გუში ვიხილეთ არის არამხოლოდ შემსრულებლების, არამედ ასეთი დანაშაულის დამკვეთებისა და ხელის დამფარებლების სრული ადამიანური და მორალური დეგრადაციის ძალიან მწარე და ნათელი დემონსტრირება. კალმახელიძის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი ქრისტიან-დემოკრატებმა ორჯერ დავსვით პარლამენტში. ორჯერვე ნაციონალებმა მას ხელი დააფარეს. ამიტომ დღეს ნაციონალურ მოძრაობას აღარ აქვს არანაირი მორალური და პოლიტიკური უფლება კონდეს პრეტენზია ქვეყნის მართველ პოლიტიკურ ძალად დარჩენას. რაც შეეხება კალმახელიძის გადადგომას და სხვათა შორის ჯერ კიდევ გუშინ საღამოს ის თანამდებობიდან წასვლას არაპირებდა, მე არ ამგონია რომ ეს შეიძლება იყოს საკმარისი.